პარკში თავისუფალი საქართველოს ლიდერი რეინჯერ მერაბ არევაძის მკვლელობის გამოძიებას ითხოვს. 50 წლის არევაძე 19 მაისს ბორჯომ-ხარაგაულის პარკში მოკლული ნახეს. კუკავა ამბობს, რომ მკვლელები ხარაგაულის პოლიციის მაღალჩინოსნის ნათესავები არიან, რომლებიც პარკში უკანონოდ ნადირობდნენ. ის ეჭვს გამოთქვამს, რომ ამ მიზეზით ნამდვილი დამნაშავეები შესაძლოა დაუშჩენნი დარჩნენ. საქმეზე სასამართლო 9 აგვისტოს არის დანიშნული. თავისუფალი საქართველო არასამთავრობო სექტორს პროცესის მონიტორინგისკენ მოუწოდებს. არასწორო და უკანონო სასამართლო გადაწყვეტილებას შეიძლება მოყვეს და სავარაუდოდ მოყვება კიდეც საკმაოდ სერიოზული პროტესტი ხარაგაულის რაიონში და ეს შეიძლება გადაიზარდოს იქ ადგილობრივ მოსახლეობაში გახდეს დამატებითი კონფლიქტის და ახალი ტრაგედიის მიზეზი. ამიტომ ჩვენ ვთხოვთ სამოქალაქო საზოგადოების უფლებადაცვითი ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ძალიან კარგი იყო რომ ისინი ახორციელებდნენ მონიტორინგს თბილისში განხორციელებული მკვლელობების ფაქტებზე, მაგრამ აუცილებელი არის იგივე პროცესის განხორციელება რეგიონებში.